მე ფიზიკურად შემეშინდა, რომ თუ სასწრაფოდ არ გავეცალე ამ ადამიანს, მან შეიძლება გამხვიოს რაღაც დიდ უბედურებაში და აი ჩემზე აღმოჩნდეს უბრალოდ სისხლი, ქართველების სისხლი ის და ამაზე საშინელი მე ვერ წარმოვიდგენია რა შეიძლება იყოს. ამას ვიფიქრებდი, მაგრამ ის რომ 2001 წლის ოქტომბერში ის გასცემდა ბრძანებას, რომ რუსთავი 2-ში შეჭრილი იყო უშიშროების სამინისტროს ჯგუფი, აი ამას ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი, იმიტომ რომ გიორგი სანაიას მკვლელობის შემდეგ, როდესაც ათასობით ადამიანი გამოვიდა ქუჩაში, ეს ვითარება ჩვენ მასთან და სხვათა შორის კახათ არგამაძის და ვახტანგ ქუთათელაძის თანდასწრებით ბევრჯერ ესე დეტალურად ჩავლილი ქონდა. მე ბევრჯერ მქონდა მისთვის ნათქვამი, რომ ვინმეს თუ სურს პროვოკაციის გაკეთება, ელემენტარული არის ღმერთმა არქნას, ვინმე რამე რომ მოუწყოს რუსთავი 2-ს, საქართველოში მოხდება რევოლუცია, რომ ეს ძალიან ცხადი არის, ესე რომ შედეგი რომ გამოვიდოდა ათეულობით ათასი ადამიანი ქუჩაში, იყო სრულიად ნათელი და მე ყოველგვარი ტრაბახის გარეშე ამ თემაზეც არ მიყვარს მაინდა-მაინც საუბარი და ხშირად არ ვსაუბრობ, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ მე მიმაჩნია, რომ მე 1 ნოემბერს რომ არ გამეკეთებინა მისთვის აბსოლუტურად მოულოდნელი და დაუგეგმავი მისი მხრიდან განცხადება გადადგომის შესახებ და ესეთი ზეწოლა არ მომეხდინა მასზე, რომ მას გადაეყენებინა მთელი მთავრობა და პირველ ყოვლისა ის პიროვნებები, ვისაც საზოგადოება დამნაშავედ თვლიდა ამ რუსთავი 2-ის სიტუაციაში, მაშინ ხელისუფლება მისი ხელმძღვანელობით მიდიოდა ნამდვილად ძალიან მძიმე სცენარზე და თითქმის დარწმუნებული ვარ, ეს იქნებოდა ახალი სისხლისღვრის სცენარი, როდესაც გამოცხადდებოდა, რომ აი ჟვანია და ვიღაცები აპირებდნენ გადატრიალებას და ეს სხვათა შორის ინერციით ამას მერე იძახდა კიდევაც პირველი არხი, რომელმაც ვერ მოასწრო გადახარშვა, რომ ჩემი გადადგომით ეს მთელი სქემა ამოუტრიალე, ამათ თავდაყირა. პრეზიდენტის გუშინდელი განცხადების შემდეგ. მას შემდეგ, რაც მან ძალიან გამჭვირვალედ გააკეთა ესეთი მინიშნებები, რომ კი ბატონო, აი თუ არის ეს მიტინგები მე წავალ და ჟვანია დარჩება, ჟვანია დააკომპლექტებს მთავრობას და სხვა და სხვა. ამიტომ მე აუცილებლად ვთვლი, რომ გავაკეთო განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მე გადავდგები ჩემი თანამდებობიდან. მაგრამ მე გადავდგები მხოლოდ მას შემდეგ, რაც იქნება სრული გარანტია იმისა, რომ აი ამ ბავშვებს არ დაემუქრება არანაირი საფრთხე. მე გადავდგები მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც ვიქნები დარწმუნებული, რომ ვერავინ ვეღარ დაუქმნებს თიდს დამოუკიდებელ ტელეკომპანიებს. ამიტომ მე მინდა განვაცხადო თქვენს წინაშე, რომ ჩემი განცხადება გადადგომის შესახებ შევა ძალაში ავტომატურად მას შემდეგ, რაც დატოვებს თავის პოსტს საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი. მე რატომ მივიღე მაშინ გადაწყვეტილება გადადგომაზე არ დამავიწყდება 11 საათზე დავნიშნე პარლამენტის ბიუროს ხდომა, მოვიწვიეთ მეორე დღისთვის რიგ გარეშე სესია და ვიხილავდით სადღაც ღამის 1 საათამდე. ესე იგი, როგორი პოზიცია ექნებოდა პარლამენტს და საკმაოდ სოლიდარული იყო ყველა ფრაქცია, როგორ გამოვიდოდით და სხვა. და რო შევედი დავბრუნდი ჩემს კაბინეტში, ჩემმა თანაშემწებმა მითხრეს, რომ იყო შევარნაძე გამოვიდა ღამე მოამბეში და თქვა, რომ ის არავითარ შემთხვევაში არ გაანთავისუფლებს თარგამაძეს, რომ ესე იგი მას ურჩევნია თავად გადადგეს და აი თუ უნდა ჟვანიას მოვიდეს და თვითონ მართოს.
მე მოვატანიე კასეტა, მოვისმინე, დავწუნდი რომ მართლა მთელი პათოსი მისი იყო, ესე ვთქვათ, რომ აი ამ აბობოქრებულ, გაგიჟებულ ამის აი მართლა ძალიან ბოლო მიჯნასთან მისულ ათასობით ადამიანს ის კიდე უფრო ესე ვთქვათ, აი ამ ცეცხლს აგიზგიზებულს ნავთს ასხავდა ზემოდან, ეს მისი ფრაზა რომ აი მოვიდეს და ჟვანია მართოს მაშინ, ის რასაც მეუბნებოდნენ ძალიან გათვითცნობიერებული ადამიანები, მე დავწუნდი რომ ლაპარაკი იყო სწორედ ამ სქემაზე. ფიქრობ, მე ვხედავდი მან ახოხოლავა თავისი სქემა, ძალიან ცუდი, ძალიან აი უზნეო სქემა, როგორ უნდა ემოქმედა და ეს ყველაფერი ესე ამოვაყირავე, იმიტომ რომ ის დარწმუნებული იყო, რომ მე ბოლომდე ესე ვთქვათ, ვიდგებოდი, იქნებოდა ეს ხალხი პარლამენტთან, იქ მე გადავდექი 1 ნოემბერს და 2 ნოემბერს უკვე დაკვეთილი იყო ავტობუსები, ვიცოდი რომელი რაიონებიდან, რამდენი ადამიანი უნდა ჩამოეყვანათ რესპუბლიკის მოედანზე, ვიღაცები კანცელარიასთან, უნდა მომხდარიყო ვითომ აი ესე ხალხის ისა, შემთხვევითი არ არის აი იმ ღამის ეთერი პირველ არხზე, იმიტომ რომ ეს იყო სქემა, განხილული, დამტკიცებული და მე ვეღარ შეცვალეს. ეხლა წარმოიდგინე, ხო, ზურაბ ჟვანია, რომელზეც აზანზარებდა ყველას, გადადგა, ხო? ერთი სიტყვა მაინც ხო უნდა ეთქვათ იმ ადამიანებს, ვინც თავს იკლავდნენ მანამდე და არ იცოდნენ როგორ გამოეხატათ თავისი ლოიალობა ჩემს მიმართ. ისინი არასოდეს არ გააკეთებდნენ აი ამაზენ სიბინძურეს, რომ არ ყოფილიყო ძალიან მკაცრად დაკვეთილი და მოთხოვნილი. გუშინდელ დღეს პრეზიდენტ შევარდნაძის ხელისუფლებამ საბოლოოდ გათელა ფეხქვეშ საქართველოს კონსტიტუცია. რათა განვაცხადო, რომ სასამართლოს გუშინდელი გადაწყვეტილება არის იმისი დასტური, რომ ამ ხელისუფლების პირობებში სამართალს არავინ არ შეიძლება ეძებდეს ჩვენს ქვეყანაში. დღეს იწვევს ეს ყველაფერი ირონიას. დღეს არის რომ როცა იქ სასამართლო რეფორმაზეა საუბარი, ყველა იღიმება რომ აი ეს სასამართლოა თქვენი რეფორმის შედეგი და მართალი არის. ამის შემდეგ ბატონ თავმჯდომარე, მე არანაირი ილუზია არ აქვს. მე უბრალოდ მოვედი აქ, რომ გამოვხატო ამ დარბაზში და საქართველოს უზენაესი სასამართლოს კედლებში ჩემი შეშფოთება იმის გამო, რასაც თქვენს ჩადის. იმის გამო, რასაც ჩადის საქართველოს სასამართლო ხელისუფლება. დიახ, რასაც თქვენს ჩადის. რასაც ჩადის საქართველოს სასამართლო ხელისუფლება. იმიტომ რომ მე ვიყავი ის ადამიანი, ვინც ჩემს მეგობრებთან ერთად წლების განმავლობაში ვიბრძოდი იმისთვის, რომ თქვენ გქონოდათ რეალური დამოუკიდებლობა, რომ თქვენ გქონოდათ ყველაზე მაღალი ანაზღაურება მაშინ, როდესაც ეს შეუძლებელი იყო ამ ქვეყანაში. იმიტომ რომ ჩემთვის და ჩემი მეგობრებისათვის მე თქვენ გაგიხილავდით, როდესაც ჩემი კენჭისყრით ამ მანძიებს გაცმენდით, ჩემო ბატონებო, რომ თქვენ უნდა ყოფილიყავით ამ ახალ საქართველოში მართლმსაჯულების სიმბოლო.
სასწაული ფსიქოლოგიის ხალხი არის, შენ თუ დაკვირვები ხარ და